ტექნობუმი წარმოგიდგენთ. აღმოაჩენ ამ ამბოს. ბევრმა არ იცის, რომ ანსამბლი ერისიონი დასაბამს 19 საუკუნის 80-იანი წლებიდან იღებს. მისი ფუძე ქართული ხორო გახლავთ. სახელოვან მამულიშვილს, ფოლკლორის დიდ მოამაგეს ლადო აღნიაშვილს სურდა, რომ ჩვენი კულტურა და ტრადიციები, რომელიც ყველაზე ლამაზად ფოლკლორში იყო შენარჩუნებული, სცენაზე გამოეტანა და ყველასთვის დაენახებინა, რანი ვყოფილვართ. მას მხარში ჩეხი მომღერალი და ლოტბარი იოსებ რატილი დაუდგა და 1885 წელს ქართული ხორო საზოგადოების წინაშე პირველად წარდგა. მოგვიანებით ამ ორ ადამიანს ძმები ზაქარია და ივანე ფალიაშვილები, მელიტონ ბალანჩივაძე, ვანო სარაჯიშვილი და ია კარგარეთელი შეუერთდნენ. ალე ჩვენ ვერ შევასრულებ ისე როგორც ეს უნდა სრულდებოდეს და როგორც ეს სრულდებოდა სოფლად. როცა სცენაზე ავიდა ახალი სიმღერა ქართული, იმან საკმაოდ ბევრი რაღაც დაკარგა, ასე ვთქვათ. სასცენო გახდა და მარელი მოაკლდა იმ კუთხეებისთვის დამახასიათებელი. კი, იყვნენ აქ ყოველთვის მოწვეული მომღერლები ყველა კუთხიდან და ეს იყო, რა ქვია, ძალიან კარგი იყო ეს. ეხლა ვცდილობ ჩვენ ამას დრო იყოს ასე. მაგრამ მაინც სცენა სხვა მიდგომას მოითხოვს. ლადო აღნიაშვილი მუსიკალური სმენით არა, მაგრამ მამულიშვილობით ნამდვილად გამოირჩეოდა და ქართული ფოლკლორის ფასიც კარგად იცოდა. მან სარეპეტიციო დარბაზი საკუთარ ბინაში მოაწყო. ილია ჭავჭავაძე მასზე წერდა, რასაც შოულობს ყველაფერს ამ საქმეს ახმარსო. ანსამბლის დაბადებას და მის პირველ კონცერტებს 1886 წელს ერის სულიერმა მამამ ილია ჭავჭავაძემ გაზეთი ვერიაში აღფრთოვანებული რეცენზიები უძღვნა. დაახლოებით 2000-მდე სიმღერა შეასრულეს პირველ გამოსვლაზე მუდმა და ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურეს. შემდეგ იყო რაღაც ჩავარდნები, აღმასვლები და ძირითადად საფუძველი დაუდო ამ მუდმა, ასე ვთქვათ, ჩვენი დღევანდელი ერისიონის ჩამოყალიბება. ანსამბლის შექმნა უმნიშვნელოვანესი მოვლენა იყო საქართველოსთვის. პირველი კონცერტი დღევანდელი გრიბოედოვის თეატრში შედგა. 1886 წელს ერის სულიერმა მამამ ილია ჭავჭავაძემ კონცერტს სამი წელი მიუძღვნა. გაზეთ ივერიაში ილიამ ამ მოვლენას ქვეყნის გამთლიანების ერთ-ერთი წყარო და ქვეყნის შემობრუნება უწოდა. საუკუნეზე მეტი ხნისაა ერისიონი, თუმცა დრომ ვერაფერი დააკლო, იმიტომ რომ სიყვარულითაა შექმნილი. 1886 წლის 15 ნოემბერს გუნდის პირველი კონცერტი გამართა. ამის შემდეგ გუნდმა მთელი საქართველო და ჩრდილოეთ კავკასია მოიარა. ლადო აღნიაშვილის გუნდი ეროვნული მუსიკალური კადრების სამჭედლოდ იქცა. გუნდი ხელს უწყობდა ქართული ხალხური სიმღერების პოპულარიზაციას. ქართულმა ხორომ ბიძგიმისა ახალი საშემსრულებლო კოლექტივების აღმოცენებას საქართველოსა და ჩრდილოეთ კავკასიაში. ლადო აღნიაშვილის გუნდით იწყება ქართული ხალხური სიმღერის სასცენო საშემსრულებლო ისტორია. ჩვენ უნდა ვეცადოთ მხოლოდ ქართული კონდეს, რადგან ჯერ კიდევ სტრაბონი ამბობს, რომ ქართველები კოლხები მღერიან მრავალხმიან სიმღერებს. გალაქტიკაში დადის ახლა ჩვენი ჩანაზე ჩოლოშვილის ქართული ჩაგრულო, რომელიც ჩვენმა ანსამბლმა ჩაწერა 1971 წელს. ეს ჩანაწერი გალაქტიკაში ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ, იქნები ახლაც იქ ხმიანო. თვითონ სიმღერის უნიკალურობა ეს მსოფლიო აღიარა, კერძოდ იუნესკომ, და ეს უკვე იმას მეტყველებს, რომ რამდენად მნიშვნელოვანი როლი აქვს სიმღერას ზოგადად ქართულ ფოლკლორში.
და ვთვლი და ვფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს გამოყენებული როგორც ინსტრუმენტი საქართველოს პოპულარიზაციისთვის. შეიძლება არ იყოს ის დაცული, ძველი სიმღერის ავთენტურობა და ის, რასაც ადრე გლეხი მღეროდა, მაგრამ ეს ლოგიკურად არის განვითარებული მისთვის, რომ სხვა მაყურებლისთვის, სხვა ქვეყნის მაყურებლისთვის ყველასთვის იყოს გასაგები. ლადო აღნიაშვილმა გუნდის წევრთაგან ქართულ ნაციონალურ მემუსიკეთა ორკესტრი ჩამოაყალიბა 26 კაცის შემადგენლობით. გუნდში 12 სახის სამუსიკო საკრავს იყენებდნენ, მათ შორის თარს, ჩონგურს, სანთურს, ჭიანურს, ქამანჩას, დოლს, დუდუკს, ტვირსა და სალამურს. აღნიაშვილმა ისეთი ადამიანის მოძებნა გადაწყვიტა, რომელიც ანსამბლს ლოტბარობას გაუწევდა, გაწურთნიდა და სცენაზე გამოსვლას ასწავლიდა. თუმცა რაც უნდა გასაკვირი იყოს, ასეთი ადამიანი ქართველებში არ აღმოჩნდა. ანსამბლის პირველი ლოტბარი ჩეხი კომპოზიტორი იოსებ რატილი გახლდათ, რომელმაც შემთხვევით გაიცნო ანსამბლის ხელმძღვანელი და როცა ისიც ნახა, როგორ უჭირდა ანსამბლს, მისი დახმარება გადაწყვიტა. ოჯახით საქართველოში ჩამოვიდა და აქედან აღარც წასულა. მეფის რუსეთი ყოველნაირად უწყობდა ხელს, რომ ჩამკოდარი იყო ეს იდეა, რომ აი შექმნილიყო გუნდი და სიცხვილი აუგუბნებოდნენ. ლადო აღნაშვილის სასახელო და იმ 26 კაცის სასახელოდ უნდა ითქვას, რომ არ შედრკენ, არავითარ შემთხვევაში არ დაუჯერეს ხმებს, გავრცელებულ ხმებს, ჩვენ სიცხვილი ამის გატანა უცხოეთში და მივიღეთ დღევანდელი ერისიონი. ქართული სიმღერები მსოფლიო კულტურულ მემკვიდრეობას მიეკუთვნება. არც ცეკვები ჩამოუვარდება მათ. ანსამბლის სიმღერითა და ცეკვით ძალიან ეროვნულ სამყაროს ქმნის. წარმოუდგენელია სხვა ხელოვნება, სადაც ამდენი ფანტაზიაა. საქართველო ხალხური სიმღერების კლასიკური ქვეყანაა. მის ყოველ კუთხეს თავისებური სიმღერა აქვს, ერთმანეთისგან მკვეთრად განსხვავებული. ქართული მუსიკალური ფოლკლორი ჟანრობრივადაც მრავალფეროვანია. ქართული მუსიკა, მისი უძველესი ხალხური შრეები, ერის თვითმყოფადობის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სიმბოლოა. ეს ერის ესთეტიური აზროვნების ჭეშმარიტის არკეა, რომელიც არ გაფერმკრთალდება, სანამ ეროვნული ფენომენი და გენეტიკა იარსებებს. ქართული ხალხური მრავალხმიანი სიმღერის სათავეებთან, რა თქმა უნდა, რელიგიური საწესჩვეულებოს საგალობლებით დგას. ჩვენ უნდა აღმოვადგინოთ დიდი ტრადიციების ქონია საქართველო. სიმღერას და გალობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ადამიანის აღზრდაში. მუსიკა აკეთილ შობილებს ადამიანს და აჰყავს ეცხს. პროფესიული ხალხური ანსამბლის დანიშნულება სრულიად საქართველოს კოლორიტის შექმნაა. ეს სიტყვები ჯემალ ჭკუასელს ეკუთვნის. ამ ფრაზაში ყველაზე კარგად ჩანს ის უდიდესი ამოცანა, რომელიც ლოტბარმა საამაყო ქართული ანსამბლის ხელმძღვანელად მოსვლამდე დაისახა. ანსამბლმა უპირველესად დაიწყო იმ გზების ძიება, რომელიც სიმღერის ფუძესთან მიიყვანდა, ძველთან დააბრუნებდა. ყველაზე დიდი სიახლე სწორედ ძველთან დაბრუნებაა. ეს არის როგორც ერთი ორგანიზმი, სიმღერა, ცეკვა, მუსიკა და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ანსამბლისთვის ეს მიმართულება იმ კუთხით, რომ აქ ძალიან გაბალანსებულად ხდება ამ სამივე კომპონენტის ერთად შერწყმა, რაც გამოგვარჩევს ალბათ სხვა ანსამბლებისგან. გურულ სიმღერას უკეთ გურული იმღერებს, ქართლკახურს, ქართლელი და კახელი, სვანურს კიდევ სვანი. ეს ამა თუ იმ კუთხის სულის შედეგია. მეგრული სიმღერა არ არსებობს სევდის გარეშე და ამას მეგრელ ქალზე უკეთ ვერავინ იგრძნობს. როგორც კახელი და გურული გლეხის მეტყველებაა ერთმანეთისგან განსხვავებული, ასევე განსხვავებულია ამ კუთხეთა სიმღერები. თავის სამყაროს მოწყვეტილ სიმღერას კი სიცოცხლე არ უწერია. სწორედ ამ ტრადიციის გაგრძელება დაისახა მისნად ანსამბლის ახალმა ხელმძღვანელობამ. ამისთვის კი აუცილებელია ნებისმიერი სიმღერის შესრულებას ნამდვილი ხალხური სურნელი ახლდეს. ათ 1888 წელს ქართულ ხოროს მოცეკვავეებით დაემატნენ. პირველი საცეკვაო ნომრები ცანგალა და გოგონა და ცეკვა ქართული იყო.
ჩამოყალიბდა დასავლეთის და აღმოსავლეთის გუნდები. ანსამბლში მოცეკვავე მომღერალიც უნდა ყოფილიყო და პირიქით. ეს დღესაც აუცილებელია. ქართული ხალხური სიმღერა კი იუნესკომ მსოფლიო მუსიკალური აზროვნების შედევრად აღიარა. ეს 21 საუკუნეში მოხდა. ეს იმას ნიშნავს, რომ საქმე გვაქვს დიდ და განუმეორებელ სულიერებასთან. ჯერ იყვნენ ინდივიდუალური მოცემულები, რომლებიც ასრულებდნენ ქართულ დუეტს, ყაზბეგურ დუეტს, აჭარულ განდაგარას, ფარიკაობის ტრიოს ეყვავდნენ. და შემდეგ მას დასჭირდათ უკვე ქორეოგრაფი. და ასეთი ქორეოგრაფი, როგორც ისტორია გვეუბნება, უკვე ჩნდება დავით ჯავრიშვილი, ეს უდიდესი ქორეოგრაფი, აძგარდაცვლილი და მისი მოსწავლე შემდგომ ჯანო ბაგრატიონი. სიმღერისა და ინდივიდუალური მოცეკვავების შერწყმით და მასზე ქორეოგრაფმა იმუშავა და დაიწყო მასიური ცეკვების დადგმა, რომელმაც მოითხოვა მერე ქალი, აუცილებლად ყოფილიყო მასაში ქალები, გამოჩნდნენ ქალები და ამას დაშირდა ორკესტრი. ესე იგი, ცეკვისა და სიმღერისა და ცეკვის ერთად შერწყმა, ეს იყო ძალიან დიდი საქმე, ვიდრეიდან ისიც, რომ ცეკვა არის შინაგანი გზომების გამოხატვა მუსიკის სახლებით. პირველი, ვინც უცხოელ მაყურებელს ქართული ფოლკლორი გააცნო, სწორედ ლადო აღნიაშვილის მიერ დაარსებული ანსამბლი იყო. ამით საფუძველი ჩაუყარა ქართული კულტურის ექსპორტს, მის აღიარებას მსოფლიოში. ამასთან, ანსამბლის დაარსება საქართველოს სხვადასხვა კუთხეში მსგავსი გუნდების ჩამოყალიბების დასაბამი გახდა. ერისიონი არის გამოხატულება ჩვენი ნიჭიერების, ჩვენი შესაძლებლობების, ჩვენი მომავლის. რა უნდა შევინახოთ, როგორ უნდა მოვეფეროთ, როგორ უნდა გავაგრძელოთ ცხოვრება. ეს არის აი ერისიონი. ანსამბლში სხვადასხვა დროს მოღვაწეობდნენ სახელოვანი ლოდბარები, მომღერლები და მოცეკვავეები. იცვლებოდა თაობა, რომლის წარმომადგენლებიც განსაზღვრულ პერიოდში ეპოქებს ქმნიდნენ. ალბათ ამიტომაც დაერქვა ერისიონს ანსამბლი მუზეუმი. დღეს მას ლოდბარი ჯემალ ჭკუასელი ხელმძღვანელობს. მის გვერდით დგას ბევრი ნიჭიერი ადამიანი, მაგრამ განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსი ქორეოგრაფი რეზო ჭოხონელიძეა, რომელსაც საფრანგეთში დამსახურებულად უწოდეს ცეკვის ვირტუოზი და პროფესორი. სალამ ცეკვების დადგმებზე ვიფიქრებთ ხოლმე. აუცილებლად უნდა მოამზადოთ ნებისმიერი ამა თუ იმ ცეკვის მუსიკა. თქვა გადავწყვიტეთ, რომ დაგვიდგათ ცეკვა სნოური. ახაც მოხეური მუსიკები მოუძებნეთ. შემდეგ ის კომპოზიცია ცეკვის იყოფა რამოდენიმე ნაწილებად და ამის შემდეგ ეს მუსიკაც დაიყო და ვიწყებ დაგმაზე მუშაობას. ვიყენებ კუთხის, საქართველოს იმ კუთხის დამახასიათებელ მოძრაობებს და იმ მუსიკას, რომელსაც ვდგავთ. –
ყველას გემახსოვრებათ ერისიონის ტრიუმფალური გასტროლები საფრანგეთსა და ევროპის სხვა ქვეყნებში. კლიპი შატილის სასულო. პრესაში უამრავი წერილი და რეცენზია დაიბეჭდა. ქართული სიმღერა ეგვიპტის საოცარ პირამიდებს შეადარეს. ცეკვას კი ტორნადო უწოდეს. მაგრამ ახლა ერისიონის ცხოვრებაში ახალი ეპოქა დაიწყო. Ne ერისიონისადმი მაქვს განსაკუთრებულად ნათესაურ სულიერ გრძნობის კვინტესენციური ურთიერთობა რა. როგორ აღვთქვა, როგორ გამოვთქვა, არ ვიცი. უნიკალური ქართული ხალხური სიმღერისა და ცეკვის შერწყმა, უძველესი საფერხულო სარიტუალო, საზეიმო შედევრების სასცენო ვერსია, განუმეორებელი ქორეოგრაფია, მერაბ ბერძენიშვილის მიერ შექმნილი მრავალფეროვანი ეროვნული კოსტუმები, ხალხური მრავალხმიანობისა და საცეკვაო მუსიკის შერწყმა. ეს ყველაფერი ქართული ფოლკლორის საგანძურს წარმოადგენს და ერთ ანსამბლში ერთიანდება, რომელსაც 1999 წელს ერისიონი უწოდეს. ანსამბლის საცეკვაო ნომრებში თანამედროვე ილეთები არ შეინიშნება, რაც ძირძველი ქართული ტრადიციების დასვაზე მიგვანიშნებს. უკვე 15 წელი ხდება, რაც მე ამერისინში მოღვაწეობდა. რა დატვირთვა აქვს და რა ვიცი, ჩემი ცხოვრების ნაწილია. ეს არის ქართული კულტურა, ჩვენი ქვეყნის კულტურა, რომელსაც წარვადგენთ ჩვენ საზღვრებ გარეთ, ჩვენ ქვეყნის სახე, ასე ვთქვათ და რა ვიცი, ტრადიცია გრძელდება და ვაგრძელებთ, ამ ტრადიციას არ ვარღვევთ. ვცდილობთ, რომ ყველაფერი შევინარჩუნოთ, რაც არის ძველი ქართული ტრადიცია. საინტერესო არის, საფუძველზე წარმოიშვა ქართული ცეკვა, გენია როკვით გამფენილი. ერთი რამ ცხადია, ცეკვაში ნატიფი ილეთებით ჩაწერილია ქართული ყოფიერება, მითი და სინამდვილე, ქართული სულიერის სამყარო. ქართულ ქორეოგრაფიას მრავალი საუკუნის ისტორია აქვს. მისი განვითარების პროცესში აღმოცენდა თეატრალიზებული ქართული ცეკვა. ერისიონის საკონცერტო მოღვაწეობა სარეპეტიციო დარბაზში იწყება. მოცეკვავეები ერთმანეთს აქეჩვევიან. ანსამბლში ყველაფერი შემოქმედებით მიდგომაზე, ორიგინალურ გადაწყვეტაზე და თავდაუზოგავ ვარჯიშზეა დამოკიდებული. ერისიონის მნიშვნელობა ქართული კულტურის განვითარებაში რა შეიძლება იყოს, თუ არა ის, რომ ჩვენ მომავალ თაობებს შევნახოთ ჩვენი ცეკვა, ახლა ისე როგორც მე-18 საუკუნეში და მე-19 საუკუნეში ცეკვავდნენ და მღეროდნენ, რა თქმა უნდა ეს დაიხვეწა, იქ განათება მიემატა, იქ ინსტრუმენტებით შეემატა, რაღაცნაირად სხვანაირად გაფორმდა ყველაფერი, სცენაზე სხვანაირად ავიდა, თუნდაც ის ხელი, რომელიც ქართულის და მოხრილი და ესეთი იყო, ანუ გაიმართა ხელი, უფრო დახვეწილი გახდა. ანსამბლი ცოცხალი ორგანიზმია, სადაც გამუდმებით უამრავი პროცესი მიმდინარეობს. ეს პროცესები მჭიდროდაა დაკავშირებული დასის შემოქმედებითი დონის ცვალებადობასთან. იმისათვის, რომ მაყურებლამდე ხარისხიანი პროდუქტი მიიტანონ, ანსამბლში ბოლომდე იხარჯებიან. დაუღალავ სტრაფოს გამარჯვებისკენ ხომ ალტერნატივა არ გააჩნია. თვითონ მოცეკვავეს მოეწონოს ის ცეკვა, რასაც ის ასრულებს. მოცეკვავემ უნდა იგრძნოს, დაღმაყოფილდეს ამ ჩემი დადგმებით და აი მაშინ ექნება წარმატება. როდესაც ჩემსა და მოცეკვავეს შორის დამყარდება ერთი აზრი, რომ ცეკვა უკვე დაიდგა და გაამართლა, მაშინ მოცეკვავე ყოველთვის იმას გუნდასმით შეასრულებს.
ერისიონი სულხან საბას განმარტებით მთის წვერს ზევით, ცის იერს ნიშნავს. უცხოელი პარტნიორებისა და ინვესტორების დახმარებით ანსამბლმა საერთაშორისო ასპარესზე ისევ გაიტანა თავისი შემოქმედება და ძველი დიდება დაიბრუნა. ერისიონის საგასტროლო ტურნეები ყველგან და ყოველთვის დიდი ტრიუმფებით მიმდინარეობს. სხვადასხვა დროს უცხოური პრესაც საქებსიტყვებს არიშურებდა ერისიონის შოუს შესახებ. ჩვენ მოვისმინე და ვნახეთ დამანოკაუტებელი სიმღერები და ცეკვები. ეს ბევრად უფრო მეტია ვიდრე ფოლკლორი. ეს უმაღლესი სრულყოფილებაა. ქართული კულტურა ჩვენთვის ეგზოტიკურად რჩება და თავს ვერ ვახცევთ ამ ქარიშხლიანი ლეგენდების მიმზიდველ ძალას. ამერიკელებო, მიატოვეთ ყველაფერი და ნახეთ ქართველების კონცერტი. ტორნადო, გაანგრია გალაქტიკა. 15 კონცერტის მერე უკვე სამეურში მოხდით, 300 შოუში, ეს უკვე დიდი წარმატება ქართული ხალხური შემოქმედების და ხალხო, გვაქვს დიდი საუნჯე, რომელსაც გავრცელება უნდა და თუ აი ამ წესით ვიარეთ დღეს რომ მივიდივართ, 15 წელში აღარ მოქნება ეს ისეთი როგორიც დანარჩენ მსოფლიოს ფოსტონს. ისედაც უნდა ვაქციოთ ჩვენ, რომ არაზროს ამისი ფესვები ფესვებს არ მოაგდეს მოვლა პატრონობა. ჩვენ არა ვართ გადამრჩენი, გადამრჩენი სოფელია და ჩვენ ვართ სტიმული მხოლოდ, რომ აი თურმე რა შეიძლება გააკეთოს ქართულმა ხალხურმა სიმღერამ, როგორ აიტაცოს ის მსოფლიომ. მსოფლიო პრესამ რამდენიმეჯერ გამოაქვეყნა მსოფლიო ვარსკვლავთა ჩანაწერების სია. ცხადია, ეს სია სხვადასხვა ჟურნალებსა თუ გაზეთებში სხვადასხვა გვარი იყო, თუმცა არც ერთ მათგანში გამოტოვებული არ არის ერისიონის კლიპის შატილი სასულო. ერისიონი ხშირად მოიხსენიება ისეთი ვარსკვლავების ჩანაწერთა გვერდით, როგორებიც არიან ლუჩანო პავაროტი, მონსერატ კაბალიე, პლასიდო დომინგო და სხვები. აგერ მიდევს დისკი, კომპაქტ დისკი, სადაც მსოფლიოს ვარსკვლავებთან ერთად ჩვენი სიმღერას არის ჩანაწერი, ჩვენი ჩანაწერის არის. ესენი არიან პავაროტი, მერკური, კაბალიე, ჩაპლინა, მარია კალასი. საუკეთესო შემადგენლობა, რომელიც შეარჩია, ეს ჩანაწერები შეარჩია კომპანია უნივერსალმა, რომაკითხეს შეარჩია თემსოფლიოში. აი რომელს შეიტანდით და აქ ნახავთ თქვენ ალბათ გადახედავთ ამას, არიან ესე იგი მუსიკოს შემსრულებლები. ლეგენდა ქარიშხალზე. ამ პროგრამით წარდგა ერისიონი დასავლეთის წინაშე კილნის ფილარმონიის სცენაზე. ლეგენდა ქარიშხალზე ოქროსხანის იდუმალ ამბავს გვიყვება ქვეყანაზე, რომელიც შემოსეული მტრებისაგან გამუდმებით იცავდა თავის თვითმყოფადობასა და იდენტურობას. მომღერლები და მოცეკვავეები აღვიძებენ საუკუნეებ გამოვლილ ქართულ მითებსა და ლეგენდებში დაფარულ ეროვნულ კულტურულ საგანძურს. ერისიონის დასის მიერ შესრულებულ ცეკვებში გამოხატულ ტრადიციებს თანახლავს ისტორიული მუსიკალური ინსტრუმენტებით აჟღერებული მელოდიები. ამას ემატება მრავალფეროვანი ულამაზესი ეროვნული სამოსი. ეს ყველაფერი სცენაზე შთამბეჭდავ ეგზოტიკურ სპექტაკლად გარდაისახება. გარკვეულ მეტეს დღეს აკვატარებთ და პირადად ჩვენთვის ყველაზე კარგი ცეკვა ალბათ სოფოც ქართულს ასრულებს, დუეტი ქართული, რომელიც ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ძნელი ცეკვაა შესასრულებლად. ქალის და ვაჟის ბოლო მოქმედება არის და ქართულის ბავშვობიდან ცეკვა ამ ცეკვას და ასე ვთქვათ შესისხლ ხორცებული ყოფს ეს ცეკვა და ალბათ ყველაზე დიდ როლი, ყველაზე კარგი, ყველაზე ლაღი და აი დარბაისლურა ეს სამეფო ცეკვაა. კარგი ცეკვა ადამიანის ცხოვრებაში ძლიერი ემოციური ძალა და სულიერი ენერგიის წყაროა.
ცეკვა გამოხატავს ადამიანის ფიქრებსა და გრძნობებს, მის იმედებს, სიხარულს, თელ მის სულიერ სამყაროს. ცეკვა მაყურებელს უხვიცებს სიკეთისა და სილამაზის აღქმის უნარს, ანიჭებს სულიერ სიმშვიდეს და აქტიური შემოქმედებისაკენ მოუწოდებს. ქართული ხალხური სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო დამსახურებული აკადემიური ანსამბლი ერისიონი მნიშვნელოვან როლს ასრულებს ქართული ცეკვის მთელი სილამაზის წარმოსაჩენად. ძალიან მიყვარს სოური ცეკვა, რომელიც პატრიარქის საპატივცემულოდ მიუძველი და დავდგი სოური მოხეული ცეკვა, ისი სოფლის სახელი დავარქვი. სხვადასხვა ჩვენ ანსამბლში პირველად მოხდა, რომ დაიდგა ფარიკოვის მწირვალე კვარტეტები, ფარიკოვის მწირვალე ტრიოები, ფარიკოვის კვინტეტი. ესე იგი, ამ ყველაფერმა იარაღის კარგად ფლობამ საშუალება მოხსნა, რომ ეს უძლიერესი ცეკვა გავიკეთებინა. საქართველოს თვითელ კუთხეს შექმნილი აქვს უდიდესი ქორეოგრაფიული მემკვიდრეობა, რომელიც საუკუნეების მანძილზე ახალ-ახალი ვარიანტებით მდიდრდებოდა. მრავალფეროვანია დღეს ქართველი ხალხის ქორეოგრაფიული ენა. მას ემოციური ფერების სიმდიდრე, ლირიულობა, გულწრფელი სიხალისე, მგზნებარება და ცეკვის მოხაზულობის სილამაზე ახასიათებს. პლანეტაზე უანალოგო ქართულ ფოლკლორზე დაფუძნებული შემოქმედება, თანამედროვე ხედვა და პროფესიონალიზმი ანსამბლ ერისიონის წარმატების უპირველესი ფაქტორებია. მშობლიური ფოლკლორისადმი ერთგულება ანსამბლში ნებისმიერ დროს იგრძნობა. თემატო ერისიამაყია, ქვეყნის სიამაყია, რომ გავდივართ ჩვენ უცხოეთში და რომ ვმართავთ კონცერტებს, აი პირადად მე ძალიან ვამაყობ იმით, რომ ვარ ქართველი, იმიტომ რომ უცხოელებს ძალიან მოსწონთ ჩვენი ქართული კულტურა, ხელოვნება და განსაკუთრებით ქართული ცეკვა. ვამაყობ, რომ ვარ ქართველი და უბრალოდ უცხოა. ჭაბუ ამირეჯიბმა თქვა, რომ სანამ ქართული ცეკვა და ქართული სიმღერა იარსებებს, ექამდე ქართული გენი არ გადაშენდებაო. აი ეს არის საქართველოსთვის ეს ყველაფერი, ქართული ცეკვა და ქართული სიმღერა. ქართულ ცეკვაში ზოგადად გადმოცემულია ჩვენი ერის ყოფა, ცხოვრება, ადაც წესები, ყველაფერი და მაქსიმალურად ცდილობს ანსამბლი ერისიონიც, რომ შეინარჩუნოს ეს წესები. 2002 წელს პარიზში ერისიონს ოქროს დისკი გადაეცა. არასდროს არცერთ ქართველს ასეთი ჯილდო არ მიუღია. ეს ჩვენი ფოლკლორის დამსახურებაა. ერთდროულად 5000-ზე მეტი აფიშა და სხვა სარეკლამო საშუალება იუწყებოდა ანსამბლის ტრიუმფალურ დაბრუნებას პარიზში. 1999 წელს ჩამოვედი თბილისში ჩემს ბიზნეს პარტნიორ ბობ უოლშთან ერთად. საქართველოში ყოფნის დროს შევხვდი ერისიონის რამდენიმე მომღერალს და მოცეკვავეს. ამის მერე მომეცა შესაძლებლობა მენახა გენერალური რეპეტიცია და ბოლოს ანსამბლის სოლო კონცერტი დიდ საკონცერტო დარბაზში. მე ძალიან მიყვარს მსოფლიო მუსიკა, მაგრამ რაც მე იმ დარბაზში განვიცადე, რაღაც მისტიკური იყო. ამ კონცერტზე მე უკვე ვიცოდი, რომ მინდოდა ამ ანსამბლთან მუშაობა და ვიზიტის ბოლოს შევთანხმდით, რომ შეგვექმნა ერთად გრანდიოზული შოუ. ერისიონის შემოქმედებაში ერთმანეთს ერწყმის სისადავე და სიმდიდრე, დახვეწილი გემოვნება და მაღალი პროფესიონალიზმი, გამორჩეული ნიჭიერება და არაჩვეულებრივი შრომის მოყვარეობა. მხატვრული აზროვნების უნარს კი ვირტუოზული საშემსრულებლო მანერა ერთვის, რაც მაყურებლის თვალწინ ერთიან განუყოფელ და ჰარმონიულ მთლიანობას ქმნის. საფრანგეთი, პარიზი, მონოტონურად მოძრავი ქალაქი რაღაც სენსაციურმა შეცრა. ქუჩებში, მეტროს სადგურებში, გადასასვლელებზე და თითქმის ყველა კუთხეში უცნაური აფიშები გამოჩნდა, უცნაური სახეებით, ფორმებით, ჰაერში მოხანჯლავე წვეროსნებით. ტელევიზორიდან და ყველა შენობიდან უცნაური მელოდია იღვრება. ფრანგი, ფერადკანიანი, ჩინელი, არაბი და ათასი ჯურის ადამიანი ფრანგული აქცენტით რაღაც გაურკვეველ სიტყვებს ღიღინებს. შატილი სასულო. ევროპელების რაიმეთი გაკვირვება თითქმის უკვე შეუძლებელი ხდება, მაგრამ ამჯერად რაღაც სასწაული მოხდა. ფრანგები გაკვირვებულები დარჩნენ და გაჩნდა უამრავი კითხვა. ეს ყველაფერი რეალურად ხდება თუ ილუზიონისტური ნომრებია? ქართული ლეგენდა მსოფლიოში ლეგენდად იქცა.